მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ მიმყოფებით ტაროს არხზე და მიმდინარეობს წინა საახალწლო ტაროს საჯარო გაშლები. თქვენთვის გაიშლება ლენორმანის ორაკული და აი ეს ოქროს ტარო. ასე ვთქვათ ოქროსი, იმიტომ რომ მას აი ესეთი ოქროს ეფექტით არის ესეთი გაკეთებული, დამზადებული და ვეძახი ოქროს ტაროს. Ესე იგი, მოდით დავიწყოთ ამის გან. ვინაიდან წარმატება მატერიალურ კეთილდღეობა ასოცირდება ოქროსთან, ფინანსურ კეთილდღეობასთან, ფინანსურ წარმატებასთან, კარიერულ წარმატებასთან და საერთოდ ზოგადად სიძვირფასესთან, ხო, ძვირფასი ქონებთან და ასე შემდეგ, აი ამ ტაროს შლიხოლმე, როცა წარმატებასთან დაკავშირებით მინდა ვისაუბრო. წინა საახალწლო პერსპექტივებზე და შევეკითხო აი ამ ჩვენს ოქროს ტაროს დღეს. Კარგი პერსპექტივები, რაც გელოდებათ, მხოლოდ კარგი გვაინტერესებს ჩვენ. აბა განვეწყოთ პოზიტიურად. განვეწყოთ პოზიტიურად და შევეკითხოთ ტაროს რა ინფორმაცია აქვს ჩვენთვის. Კარგად დავჩიხო თქვენთვის. Ეს დასტა, რომ ეჭვი არ კონდეთ რამეში, რომ მე სპეციალურად დავალაგე იქ რაღაცა წარმატებული არკანები და ასე შემდეგ. Აბა ნახოთ რა ინფორმაცია ამოვა თქვენთვის, პროგნოზი. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. მიყურეთ, მისმინეთ, გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ იყოთ სტუმრის სტატუსით შემოსული და იყოთ სრულუფლებიანი წევრი, რომ არ გამოგჩეთ ეს ვიდეოები. გარანტიას ვერ ვიძლევი, რომ ყოველ თქვენთაგანზე ახდება ეს ინფორმაცია, რამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა. საჯარო. თქვენ ხართ ძალიან ბევრნი. გადახედეთ აბა ჩვენს არხს, რამდენი გამომწერი ყავს უკვე? 10000. მგონი 10500 უკვე? მე მგონი. 10500 ეს უკვე საკმაოდ დიდი რაოდენობაა გამომწერების. რისვისაც დიდი მადლობა ისევ და ისევ თქვენ. Რომ მიყურებთ, რომ მისმენთ და რომ ხართ ჩემს არხზე. Კარგით, მოახდინეთ აბა ყურადღების კონცენტრირება დასტისკენ. ვისაც რა გინდათ, ჩაიფიქრეთ მომავალი წლისთვის. აბა ნახოთ მომავალი წლისთვის. როგორ ხედავს, როგორი წელი იქნება თქვენთან მიმართებაში, ვინც მე მიყურებთ. ტარო ლატარიის პრინციპით მუშაობს, ეს უკვე ვიცით, ეს უკვე ძალიან ბევრჯერ მითქვამს, რომ ლატარიის პრინციპით მუშაობს, თქვენი განწყობა პირდაპირ მოქმედებს ტაროზე. და მის ინფორმაციაზე. პირველ რიგში ყურადღება უნდა მიექციოს მაღალ არკანებს და მაღალი არკანი აქ არის ასეთი ტუზის კვერთხი. ტუზის კვერთხი. აი ნახეთ. მომავალი წელი აღსანიშნავი იქნება მიზნების მიღწევით. რას თქვენ გაქვთ დასახული მიზანი. მართალია ძაღლზე ძალისხმევა დაგჭირდებათ, ბრძოლა დაგჭირდებათ, ვიღაცებთან ბრძოლა, რაღაცა სიტუაციის, აი სათქვენოდ წარმართვისთვის ბრძოლა. ესმით, მაგრამ სამაგიეროდ მიიღებთ ასეთ პასუხს. შვენიერია, მიზნის მიღწევა, ენერგია, მხნეობა, რწმენა. სიყვარულში გამართლება ვნახოთ. ერთად ურთიერთობაში გამართლება ვნახოთ აბა. მომავალ წელს. როგორ ხედავს, ახლა მივყვეთ ნელ-ნელა პრიორიტეტულად. სიყვარული, პირადი ურთიერთობა, შემდეგ კარიერა, შემდეგ ჯანმრთელობა, შემდეგ ჩანაფიქრი, სოციუმში თქვენი ურთიერთობა და ასე შემდეგ. მივყვეთ, როგორც ვიცით ხოლმე. საჯარო გაშლების დროს მარტო მე არ ვარ. მე ვარ თქვენთან ერთად. თქვენს გარეშე ჩემს მარტო ყოფნას აზრი არა აქვს. ამიტომ თქვენი ჩართულობა ძალიან დიდია ამ შემთხვევაში. პირადი ურთიერთობა მომავალ წელს. როგორ ხედავს თქვენთან მიმართებაში, ვიზაც აიხლა გაინტერესებთ, ხო?
როგორი იქნება პირადი ურთიერთობა, ვნახოთ მომავალ წელს რამდენად დალაგებული იქნება, რამდენად შეხმატკბილებული იქნება ეს ურთიერთობა, რამდენად ექნებათ ურთიერთგაგება, რამდენად ჰარმონიული იქნება ეს ურთიერთობა. Აბა ვნახოთ რა ინფორმაცია აქვს ტაროს თქვენთვის. ეს ოქროს ტაროს პასუხი და აბა ვნახოთ ლენორმანსაც შევეკითხოთ. Ლენორმანის პასუხი იგივე თემაზე, პირადი ურთიერთობის ჰარმონიზაციაზე, შეთანხმებული, შეხმატკბილებული ურთიერთობა მაინტერესებს მე. რამდენად არის პერსპექტივა, რომ აი ესეთი ურთიერთობა ქონდეთ თქვენ მომავალ წელს? ვისაც დაუშვათ ეხლა ცოტა ისეთი დისჰარმონია გაქვთ ურთიერთობაში, ვნახოთ მომავალ წელს რამდენად დალაგდება ეს ურთიერთობა, ხო? აბა შევეკითხოთ. Რომ არ მოგატყუოთ, მაგედანაც ჩანს, რაც ამოვიდა. აქ ჩანს რაღაცა ძველი სიყვარულის დასასრული და ახალი შემოდის რაღაც თქვენ ცხოვრებაში. რაც სრულიად დროულია, რომ ჩაანაცვლოს აი ეს რაღაცა ძველი თქვენი, აი ეს ძველი დეპრესიული, შეიძლება დეპრესიაც ჰქონდეთ აი ამ ძველ ურთიერთობასთან დაკავშირებით, რაღაცა ძველი ურთიერთობა დამთავრდა, შეიძლება მთავრდება უკვე. Da, ai amas ჩაანაცვლებს ძალიან კარგი ვარიანტი. Ძალიან კარგი. Ოღონდაც ეს თქვენ უნდა მიხვდეთ, როდის იქნება, რომ უბრალოდ არ შეგეშალოთ, ზურგი არ შეაქციოთ. Არის შანსი, ნახეთ, რვიანის კვერთხები, რომელსაც განვითარება სჭირდება, ბედნიერება, კარზე მომდგარი ბედნიერება, რომელსაც სჭირდება თქვენი მხრიდან განვითარება. Ანუ ხელი უნდა შეუწყოთ ამ სიტუაციასო განვითარდეს. Da, e situația ძალიან დროულად შემოდის თქვენ ცხოვრებაში, შეიძლება ითქვას, რომ აი სამყაროს მიერ ასე ჩათვალა სამყარომ, რომ აი სწორედ ამ მომენტში, აი მომავალ წელს იყოს ცვლილებები თქვენს პირად ურთიერთობაში და აი ასეთი სასიკეთო. Რასაც რა თქმა უნდა ისევ და ისევ გიმეორებთ, დასჭირდება თქვენი ხელშეწყობა. აბა ჩავეკითხოთ ახლა, ხო? ჩავეკითხოთ. Რას მოგიტანთ ეს ურთიერთობა? Რას მოგიტანთ ეს ურთიერთობა? Რას მოგიტანთ ეს ურთიერთობა? ეს ურთიერთობა მოგიტანთ? რაღაც ისეთ რა არის, აი თავს იგრძნობთ ბედნიერად, თავს იგრძნობთ გამარჯვებულად, თავს იგრძნობთ ლიდერად ამ ურთიერთობაში. ამოვიდა პირველი არკანი, როგორც მაგი, აი ესეთი. მაგრამ ერთადერთი რაც არ მომეწონა, ეს არის შეიძლება დიდ სიყვარულს ქონდეს ადგილი და აი აქ უკვე აკონტროლებთ თქვენი გრძნობები. რომ თავით არ გადაეშვათ ამ დიდ სიყვარულში, ხო? აი რაღაცა ზომიერება დაიჭირეთ. Ზომიერება, როგორც ეტყობა, თქვენ ხართ ადამიანი, რომელსაც საერთოდ მიდრეკილება აქვს დიდი სიყვარულისკენ. Რაღაცა დისტანცია ყოველთვის არის საჭირო, რომ თქვენი სამოძრაო სივრცე გქონდეთ, უკან დასახევი გზა გქონდეთ. Არ არის საჭირო ესე ბოლომდე ყურებამდე შეყვარება, ხო? ჩანს ძალიან ლამაზი ურთიერთობა, ძალიან კარგი და უბრალოდ შეინარჩუნეთ სამყაროს მიერ დაწესებული დაუწერელი კანონი, შეინარჩუნეთ ოქროს შუალედი და ყველაფერი კარგად იქნება. აბა ვნახოთ ლენორმანს რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის. ლენორმანს აქვს ასეთი ინფორმაცია თქვენთვის. დაოჯახების წელი. დაოჯახების და ბედნიერების წელი. აი ნახეთ. დაოჯახების და ბედნიერების წელი. შეგიძლიათ დასკრინოთ მომავალი წელი, მომავალი წლის მოკლე პროგნოზი. პროგრამა, ერთგვარი პროგრამა დაოჯახების და ბედნიერების წელი. იქნება მომავალი წელი თქვენთვის. დასკრინეთ და შეინახეთ ეს პროგრამა რომ იმუშაოს თქვენთან მიმართებაში, სადღაც მობილურში, კუნძულში, შეინახეთ ისე, თქვენც არ ნახოთ. არამსო სხვა, თქვენც არ ნახოთ. Და ეს იმუშავებს როგორც ფენშუის პრინციპი, აი ესე. კარგი, შემდეგ გადავიდეთ ახლა კარიერა, ბიზნესი, ფინანსები.
კარიერა, ბიზნესი, ფინანსები ვნახოთ. Cariera, businessi, finanțe. Apoi, moahtinit concentrarea, ta stisken, visața interesep, sam sa hurișet, sladați, naureba, helpați, smamat, eba, cariera, sa zvagareț, asfla, mușa obistat, treba da se șemic, visați ca interesep. Moahtinit curat, eba, ketke, saitați midist, kene curat, eba, ekit midist, energia, sho, cam ușit energia. Santeli damițas, armișinia. Cargit. Vă vnachot. Tkveni karierul izarmateba momoval cels, gorhedas. Vihace gehmarebat, șeliba samparu gehmarebodet, șeliba concretul ipirovneba gehmarebodet, șeliba esigos dagav șirebuli sasamartostan. Sasamartos, ahas, sakmistan, dagav șirebuli, șeliba advocat, iho, șeliba musamarte, iho, moglet, ipirovneba chans vihac, vinț gehmarebat. Ძალიან კარგად. Ქალბატონებისთვის აქ ჩანს პირდაპირ დედოფალი მონეტების. Ქალბატონებისთვის ძალიან კარგი წელი იქნება ეს წელი, შემოსავლიანი წელი იქნება, წარმატებული წელი იქნება, კარიერულად სასწაული, აი დიდი წარმატება, რაღაცა პედესტალზე ასვლა და რაღაც სიმაღლეებზე ასვლა კარიერულად. Da, ușromelat armogivate, spela perirat, cum au dat zalis cu învasaci, ro, raz ghipas debat, atienis cu ertrevia movida, ghipas debat, ce mu cargebo, ișromet, imokmedet, videkit, modekit, da, ghipas debat, a ies activoba. Da, v-a hotaba, le normal sa ce vedi tot, cariris, am bebi. Carierul tău a zis să-ți trai informația, că sunt normal să ce vei gîtrot. Talian cargi. Le normal nici pasuche. Situația romelit mai trofs intuiția este cuvengan. Da intuiția rogor mi-ixteva. Rogor te rad cum au de samcarostan. Da achlove bit mi-ixteva. Meditațiul tehnică bitu lotsve bit. Rom samparom igrznosot kven mastan khart daakhlovebuli isaupret khmerttan samparostan samparo khmerti erti da igivia energieebia es qolaperi chven sul energieebshi vart sul ai metsro laparakop ekhla kho eset energia me gigzavnit energieebs taro gigzavnit energieebs mez gigzavnit energieebs es ari pozitivi rat sheilba meti pozitivi khalkhma ertmanis gavugzavnot meti pozitivi lotsva davlotsot ertmaneti ramidis chveni kho კბილი სიტყვა უთხრათ ერთმანეთს. Ლენორმანში ასეთი პასუხი ამოვიდა მომავლის პროგნოზზე. Ნახეთ, აი ესეთი ბედნიერება და სიხარული ჩანს თქვენთვის და ისევ და ისევ აქ ამოვიდა პიროვნება, რომელიც გვერდში გიდგათ. Ძლიერი პიროვნება, რომელიც გაძლევთ ძალას. Საინტერესოა ხო? Ძალიან საინტერესოა. ათიანის კვერთხები ამოვიდა, რაც ამოვიდა ოქროს ტაროში. Ძალის ხმევა, აი თქვენი აქტივობა, ვიღაცა გიდგას გვერდში, აი ძალას გრძნობთ მისგან. Შეიძლება ეს თქვენგანაც მოდიოდეს, ეს ძალა, ეს მხნეობა, რასაც აკეთებთ, აი ეს აქტივობა, ხო, აი ეს გაგაძლიერებთ თქვენ, შეიძლება პიროვნება იყოს. Მომავალ წელს თქვენ ვიღაცა დაგიდგებათ, ან თქვენ თვითონ იქნებით გაძლიერებული. Intuițiuratat, ციცით, intuițiuratat, რაღაც სამყაროდან მოდის, აი ესეთი თითქოს დახმარება თქვენთვის. Მოკლედ, კარგი პასუხებია ნამდვილად. Და შეიძლება გზასაც ქონდეს ადგილი, მომავალ წელს, წასვლა, საქმესთან დაკავშირებით. Აბა ვნახოთ ახლა. Შევეკითხოთ ჩვენ თქვენს ჯანმრთელობაზე. Მომავალი წლის ჯანმრთელობაზე. Მომავალი წლის ჯანმრთელობაზე შევეკითხოთ. Ვნახოთ. Მომავალ წელს იქნებით, იცით როგორ, არ ხეინათ, უდარდელად, ისე კარგად წავასაქმე.
თქვენთვის იმუშავებთ, იცით რასაც აკეთებთ, თქვენი გზა იცით უკვე და მიზნის მიღწევაც ჩანს. Აი ნახეთ, ოღონდაც აქ ჩანს ესეთი რაღაცა. Ну იქნებით ფლანგველი. Ზედმეტად არ გაფლანგოთ თანხები და ვინაიდან თქვენ რაღაცა მიზნისთვის იბრძვით და ეს მიზანი მიღწევადია, ამიტომ საჭიროა იმისათვის რომ მიაღწიოთ თქვენს მიზანს, ნუ გაფლანგავთ ზედმეტ, აი აქეთ იქით თანხებს ნუ გაფლანგავთ, ნუ დააბანდებთ. Ნახეთ სურვილის მიღწევა მომავალ წელს. Ეს ჯანმრთელობასთან დაკავშირებით ვამბობთ, ხო? ჯანმრთელობასთან დაკავშირებით სურვილის მიღწევა. Რაღაცასთან დაკავშირებით. Მოკლედ, აი კარგი, კარგი ინფორმაცია ყოველ მხრივ. Და თქვენი ჩანაფიქრი. თქვენი ჩანაფიქრი ავჩქარდი, იმიტომ რომ ზარი შემოვიდა, მირეკავს ვიღაც. Თქვენი ჩანაფიქრი, როგორ ხედავთ თქვენი ჩანაფიქრს მომავალ წელს? Თქვენ ჩანაფიქრთან ისე იმოქმედეთ, რომ გონება არ დაიტვირთოთ ძალიან. Ძველი ფიქრები გაუშვით წარსულში, რაც გიშლით ხელს, რომ წარმატებას მიაღწიოთ და ისევ და ისევ ამოდის სასამართლო იუსტიცია, ასე ვთქვათ, სამართლიანობის არკანი, რომელიც აი დროულად ხდება თქვენს ცხოვრებაში რაღაც სიახლე. Სიახლეების პერიოდი. Ნახეთ, ტრიუმფალური სვლა, გამარჯვებისკენ სვლა. თქვენ გამოდიხართ გამარჯვება, მაგრამ მარტო არ ხართ აქ. Ვიღაცები დაგეხმარნენ, ხო? Ვიღაცეები, ვიღაცა არ დაგავიწყდეთ მადლობის თქმა მათთვის, როცა თქვენ მიაღწევთ გამარჯვებას. Და საერთოდ არა მარტო მისთვის, არამედ სამყაროსთვისაც, იმიტომ რომ ნებისმიერი სიკეთე, ნებისმიერი წარმატება, რაც ჩვენ ცხოვრებაში ხდება, დაიმახსოვროთ, რომ ზევიდან ხდება. Ვიღაცების ხელით, ვიღაცების დახმარებით, მაგრამ ზევიდან. Ასე რომ მადლობა არ დაგავიწყდეს სამყაროს მიმართ. Აი ესეთი იყო ინფორმაცია თქვენთვის შემოკარგებო. მშვენიერი ინფორმაცია იყო, მინდა გითხრათ, გამოხატეთ თქვენი მადლიერება, მოწონება ვიდეოს ქვემოთ და აწკაპეთ და ალაიქეთ. თითოეული თქვენი მადლიერება აუცილებელია პირველ რიგში ისევ თქვენთვის, მით უმეტეს როცა კარგი ინფორმაცია მოდის. Ტაროსთვის რომ უფრო ზუსტად იმუშაოს, უფრო და ჩემთვის, რა თქმა უნდა, როგორც სამოტივაციო და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Ამდენთაც YouTube-ი ასე ამოწმებს თავის, ასე ვთქვათ, გამომწერებს. YouTube-ში ძალიან მნიშვნელოვანია, რაც შეიძლება მეტი ლაიქები, მეტი გამომწერები და ასე შემდეგ, მეტი პოპულარობა. Ასე რომ თქვენზეა დამოკიდებული ჩვენი არხის პოპულარობა და წინსვლაც. Დიდი მადლობა ყველას, რომ იყურებდით და რომ ისმენდით. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა, ვისაც მოგესურებათ, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ შემდეგ ნომერზე 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. 599577343. გესურვებთ ბედნიერებას, ჯანმრთელობას, კარგად ყოფნას და ღვთისმფარველობა ქონოდეთ მომავალ ახალ წელს. Tlianat, telitsnis ganmavlobashi. Aksrulebodet sorvilebi, rogorc tkvens guls gaekhardeba ai ise. Momoval shekhvedramde.